Nogi salve bit chema megobrebon, taros arhis tumrebo, taros arhis gamon perebo. Chuen vimqopebit taros arhse da tkuentvis gaishleba ori sakheobis dasta. Erti oshodzen taro da meore tsitel da shavi brilliantebi. Nakhet? Tsitel da shavi brilliantebi tkuentvis uge tsnobilia, vinc khart chemi arhis gamomtserebi. Ar ertkhel gamishlia es taro. Twist. Nahit. Is dasta pasuks kutsems shekware bulebis situatsiaze. Irat urtiertobaze. Tu razgroznobs is, razgroznobs tken, rogo gangvitardeba is urtiertoba da ase da ase shemdek. Da meore dasta. Oshodzen daro. Romsas. Asede gamoviqvenebt dges. Evandul Kashlashi. Da, ჩვენ ვისაუბრებთ ასე თემაზე. Თქვენი შიშები. Საიდან მოდის თქვენი შიში? Მისი დაკარგვის შესახებ. Რატომ გაქვთ შიში, რომ მას დაკარგავთ, რომ ისწავა თქვენი ცხოვრებიდან? Საიდან იბადება აი ეს შიში? Მოდით ნახოთ აბა, გულწრფელობა. Ამ პიროვნების გულწრფელობა, მაგრამ პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? Მოდით შევეკითხოთ. Როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აწუხებს ეს თემა. Შიში მისი დაკარგვის. Ნახოთ აბა. Ესე იგი, პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ ორივეს? Რა ურთიერთობა ეს? Ნახოთ რა პასუხი აქვს თქვენთვის წითელ და შავ ბრილიანტებს. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Ნახოთ. Თქვენ ურთიერთობას როგორ ხედავთ წითელი და შავი ბრილიანტების ტარო? Ნახეთ ასეთი სიტუაცია. Თითქოს ყველამ იცის ეს ურთიერთობა. Მისმა ოჯახმაც, თქვენმა ოჯახმაც. Ოჯახის წევრებმა იციან, მიღებული ხართ მასთან. ისიც მიღებულია თქვენს ოჯახთან. Ნახეთ, მოკლედ ოჯახების დონეზე იციან ეს ურთიერთობა. Გადაწყვეტილია ფაქტიურად თქვენი საქმე, ხო? Რისი შიში გაქვთ? Ნახოთ. Ვაგრძელებ ახლა. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ შეხედოთ. Მისი გრძნობები ახლა თქვენს მიმართ შეხედოთ, აბა ნახოთ. Რა ხდება ახლა? Მოულოდნელად მოხდა რა? Კონფლიქტი? Რისი ბრალია ახლა ეს? Კონფლიქტი, რომელიც ძალიან ისე აი როგორც აი რომ მიდიხარ და რაღაცა გზაზე ლოდი რო დაგხვდება. Ძალიან მოულოდნელი, ნუ რაღაცა შეიძლება გაღიზიანებული ადამიანი. Სხვა საქმიდან გამომდინარე. Და ამ დროს თქვენთან მოხდა კონფლიქტი. ესეც ხდება. Აბა შევხედოთ მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Მისი გრძნობა თქვენ ჩანხართ დაფიქრებული, ფიქრიანი, სევდიანი, მისი ფიქრები უფრო ფინანსური ინტერესები, ფინანსურად წარმატებული ადამიანია, სერიოზული პიროვნება, სერიოზული, ასე ვთქვათ, განვითარებადი პიროვნება, რომელიც ცუცილოც განვითარდეს თავის საქმეში. Ნახოთ აბა, მე მაინტერესებს თქვენთან ურთიერთობა. თქვენთან ურთიერთობა, აი ესეთი ურთიერთობა გამოჩნდა თქვენთან. Მართალია ორივე მხარემ იცის, ოჯახების დონეზე იციან ყველა, მაგრამ ეს ურთიერთობა მაინც არის რაღაცა კითხვისნიშნებიანი. Მაინც არის რაღაცა ტკბილმწარე ურთიერთობა. Ძალიან მიყვარს ეს სიტყვა, ტკბილმწარე, აი ზუსტად. Თან ბედნიერი ხართ ამ ურთიერთობაში, თან შიში გაქვთ, რომ ვაი თუ წავიდეს, ვაი თუ ზურგი შემაქციოს, ვაი თუ არ მომიყვანოს ცოლად და ასე შემდეგ. Მოდით ნახოთ. Მოდით ნახოთ, შევხედოთ აბა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენს დაოჯახებაზე რას ფიქრობს ეს ადამიანი? Რას ფიქრობს თქვენს დაოჯახებაზე ეს ადამიანი? შევეკითხოთ აბა. Აქ ჩანს სახელმწიფო დაწესებულება. Ამ ადამიანისთვის ორი ტუზი ამოვიდა. Ორი ტუზი ამოვიდა. თქვენი ურთიერთობა მოიაზრება როგორც არ ვიცი, ქორწინების სახლი, სასახლე ჩანს და
მეორე ამაში ხედეთ ორი ტუზი ქორწინების სასახლე და ჯვრის წერა ხელის მოწერა და ასე შემდეგ ნუ რაც არ დაკავშირებული საერთოდ დაოჯახებასთან ორი ტუზი თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით და ეს რაზე ამოვიდა ეს პასუხი რა შეკითხვაზე მისი აზრი თქვენს დაოჯახებასთან დაკავშირებით ხო მისი ჩანაფიქრი აი ეს პასუხი ამოვიდა ამ ადამიანს აქვს ჩაფიქრებული თქვენზე დაოჯახება თქვენზე დაქორწინება ასე ვთქვა მოდით კი ბატონო იყოს აი ეს პასუხი აი ესე მშვენიერი პასუხი ეხლა შევეკითხოთ ოშოძენ დაროს ენერგეტიკული თვალსაზრისით რამდენად ხართ ერთმანეთისთვის რა ენერგიებით შემოვიდა ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებაში როგორ გაგებედნიერათ ну როგორ მოქმედებს ეს პიროვნება როგორ მოქმედებს ეს პიროვნება საერთოდ მისი საუბარი მისი ფიზიკური სიახლოვე გინდა თუ მისი მენტალური სიახლოვე აი ყველაფერი როგორ მოქმედებს ეს პიროვნება თქვენზე როგორ მოქმედებს თქვენზე ნახოთ ძალიან კარგი პიროვნება ჩანს ძალიან იმდენად გულღია, იმდენად მიამიტია, რომ ზოგჯერ გონიათ, რომ რაღაცას გატყუებთ. სხვათაშორის ადრე არ იყო ესეთი. ეს ამ ბოლო დროს შეიძლება ითქვას, თქვენ მიეცით რაღაცა სტიმული, რაღაცა სითამამე. აი თქვენ რომ შეხვდით მას ცხოვრებაში, ხო? ის უფრო გათამამდა. Და პირიქით, ის რომ შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ერთმანეთს აძლევთ ძალიან ისეთ ენერგიებს. აძლიერებთ ერთმანეთს. ერთმანეთს აძლიერებთ, ხალხო. Ასეთი ენერგეტიკით შემოვიდა. Აბათ თქვენ მის ცხოვრებაში რამდენად მნიშვნელოვანი ხართ. Მის ცხოვრებაში თქვენ. Აი, იცით რა არის, აქ ამოვიდა ესე. თქვენ რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მის ცხოვრებაში. Თქვენ ხართ როგორ გითხრათ, აი ზოგჯერ ნერვიულობს. ზოგჯერ თქვენ ანერვიულებთ მას. Აბა თქვენ რას განიცდით მასთან ურთიერთობის დროს? თქვენ დარწმუნებული ხართ თქვენს თავში? ძალიან თანაც, ნახეთ. დარწმუნებული ხართ თქვენს თავში, რომ ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. თუმცა ზოგჯერ მაინც აი ამ შავ წითელ და შავ ბრილიანტებში ამოვიდა ცოტა ისეთი კითხვის ნიშნები. თანამონაწილეობა სამყაროსთან ახლოს ფორტუნა ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, ამას შეხედეთ, ბედის ბორბალი. ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, დიდი ცვლილებების პერიოდი. და ნახეთ. აი ესეც სამყაროსგან რამხელა მადლი მოდის, რამხელა სიხარული მოდის. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას მიმდინარე წლის ბოლოს, როგორ ხედავს. ინტენსიურობა ჩანს, დიდი ენერგეტიკა ჩანს. Da, აი ნახეთ, რამხელა ენერგიებია. Სიხარული, ბედნიერება, წლის ბოლოს. Ეს ყველაფერი, ეს თქვენი ერთად ყოფნა წლის ბოლოსთვის უკვე გაირკვევა ეს ყველაფერი. Წლის ბოლოსთვის გაირკვევა და მოდით შევეკითხოთ ახლა ასეთი რამე. ვისაც არ უხარია თქვენი ერთად ყოფნა, რას განიცდის? Და როგორ ენერგიებს გზავნიან თქვენს მიმართ, რაც უნდა გაითვალისწინოთ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ვისაც არ უნდა თქვენი ერთად ყოფნა, რასთან გვაქვს საქმე, რა ენერგიებთან გვაქვს საქმე, ნახოთ. ვისაც არ უნდა თქვენი ერთად ყოფნა. მოშორდნენ, ბოროტ ადამიანებს რა დაალევთ ხო ესია. აი ეს ადამიანი, სავარაუდოდ სავარაუდოდ უფრო მამაკაცია. მამაკაცია. აბა ვნახოთ, კიდე ვნახოთ, შეიძლება ვინ იყოს. ბახ, ვიღაცა დარდობს. ვიღაცა დარდობს ძალიან ამ თქვენს ერთად ყოფნაზე. იცით, ვიღაცა ძალიან არ მოსწონს, ძალიან არ უხარია. Და აი ასეთ დროს ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ, იმიტომ რომ ის ქვეცნობიერად გიგზავნით თქვენ ორივეს ძალიან დიდ უარყოფით ენერგიებს. Ramat შეიძლება უარყოფითად იმოქმედოს თქვენს ერთად ყოფნაზე. Ნახეთ, თქვენს ერთად ყოფნაზე და ძალიან ფრთხილად იყავით, რომ გონიათ, რომ აი მიწურულში ხართ, მისული და მორჩა ყველაფერი დამთავრდა.
შეიძლება სწორედ მაშინ ჩაიხსნას აი ეს ასე ვთქვათ მიღწეული თქვენს მიერ მიღწეული ბედნიერება. ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით აი ამ ადამიანებთან. Am ადამიანებს შეუძლიათ ამ ურთიერთობის დარღვევა და რამდენად გამოუვათ ეს. Აბა ვნახოთ შევეკითხოთ რამდენად შესაძლებელია რომ მათ გამოუვიდეთ აი ეს. Ეს ჩანაფიქრი. Თუმცა კიდევ გეუნები, თუმცა შეიძლება ფიზიკურად არ ინდომებდნენ ამას და მონდომებულები არ იყვნენ. Მაგრამ ქვეცნობიერად იმდენად დიდია სურვილი რომ თქვენ ერთად არიყოთ, რომ აი ეს ენერგეტიკის დონეზე, ხო? Energoinformațiul velis doneze, am de întâi ce am pălani, energoinformațiul velși vart, ceartulebi. Rom ai mati energie bi, ori opitat, mukmete bi, am pălat pe am procese pse. Modit fna hot ram din atari perspectiva, rom amali mukmetos. Aris titi energetica, titi puțolebi, titi puțolebi, n-am duilat. Magram vera pe sferi zaven, radomicit, nahet samparut, kentan ahlosari zalian. Სამყაროს თანადგომა გაქვთ, უზარმაზარი თანადგომა. უზარმაზარი თანადგომა გაქვთ, შემოკარგებო, ეს გაითვალისწინეთ. Აი ეს რომ არ ამოსულიყო, ნამდვილად უკვე აღარ ვიცოდი როგორ შემელამაზებინა თქვენთვის ეს ინფორმაცია, რომ არ დაპროგრამებულიყავით ძალიან ისე ცუდად რა, აი ესეთნაირად. Იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტაროს თითოეულ ინფორმაციას. Smenelistvis, mitumetes ruca, ase sajarot ishleba, taro. Me qoltvis vitvalisineb tkvens ganqobas, tkvens molodinebs. Rom ai ekhla elodebit, ai ekhla gamova kargi informatsia, ekhla gamova kargi informatsia. Diagats soletas tsarolokma unda gaitvalisinos es, imetoro titeul arkans zalen didi mishnoloba aks smenelis imaze, rakvia, ganqobaze. Თქვენი ურთიერთობა, რომელსაც როი თქვენ ძალიან ბევრი ადამიანის, ნუ ბევრი არა, მაგრამ რამდენიმე ადამიანის ენერგეტიკა ერჩის, მაინც არაფერი არ გამოუვათ. იმიტომ რომ სამყაროს თანადგომა გაქვთ ძალიან დიდი. სამყაროს ფარველობის ქვეშ იმყოფებით. აი ესეთი ფარველობა გაქვთ თქვენ. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, მეც მიხარია რომ ასეთი ინფორმაცია მოვიდა რომ გადავრჩი, ასე ვთქვათ. Ai agat sa iesi tii uar opiti negativuri informatie biscan, rom argai pucebina es mșenieric argi ambebi, tkentuis. Ai iesi tii argi informatiit, tavas rulo tkenit hevandeli sau barida, visa uretraze, tkeni șișebi saidan modis, tkeni șișebi saidan modis, zadon geșiniat ambirovne bis dagargvis, amurtierto bis dagargvis, da tkeni ciana picri romi hot ertat. Რომ დაუჯახდეთ, რა თქმა უნდა, სამყაროს შეწენით და სამყაროს ფრთის შეწენით და სამყაროს თანადგომით განხორციელდება. დაახლოებით წლის ბოლოსთვის, სავარაუდოდ წლის ბოლოსთვის. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მოიწონეთ ვიდეოს ქვემო, დააწკაპეთ, დალაიქეთ, თითოე თქვენი ლაიქი არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ იქნებით უშუალოდ მონაწილე და უშუალოდ შემკითხველი ტაროსთან მიმართებაში. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Არ მახსოვს თუ შეგახსენეთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599 577 343. Ეს არის ჩემი მობილურის ნომერი. Რა თქმა უნდა, ვისაც მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ და გავხოთ დრო ტაროს გაშლის. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.